ქუთაისში 24 საათიანი წყალმომარაგების უზრუნველყოფის მიზნით სარეაბილიტაციო სამუშაოები 2015 წლიდან დაიწყო და დღესაც მიმდინარეობს. ამდრომდე ქალაქის უმეტეს უბანს წყალი გრაფიკით მიეწოდება. როდის დასრულდება პროექტი და როდიდან გადავა მოსახლეობა 24 საათიან წყალმომარაგებაზე. დღის ამბების გადამღებმა ჯგუფმა შეკითხვები ქუთაისის სერვის ცენტრის წყალმომარაგების კომპანიის დირექტორს ბეკა ბარბათაძეს დაუსვა. მისი თქმით, რეაბილიტაცია და ახალ სისტემაზე გადართვა 2019 წლის დეკემბრამდე დასრულდება. Am etapistvis ukve rats aris ziritadi samushaoebi aris ayam dasknebt etapze misuli proekti es aris magistraluli kselebis ukve eksploatatsiashi shesvla akhal kselze gadartva da izveli amortizirebuli milebis gaukmeba ukve dasknit fazashi ari proekti shesuli da konkretuli kuchebis dasakhelebisgan am etapistvis tavs chevikavep magram tamamat chemizlia gitkhrat ro მსგავსი სამუშაოების დასრულების შემდგომ ეტაპობრივად მოხდება საკმაოდ მნიშვნელოვანი მონაკვეთის ქალაქის უკვე 24 საათიან წყალმომარაგებაზე გადასვლა და შესაბამისად პროექტის ვადების ფარგლებში ჩვენ დიდი იმედი გვაქვს რომ ეს უნდა დასრულდეს დეკემბრისთვისთვის და სრულად იყოს ქალაქი მომარაგებული 24 საათიან წყალმომარაგებით.